იტალიაში, კერძოდ მილანში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი კიკბოქსინგ K1-ში, სადაც 50 ქვეყნის წარმომადგენლებს შორის ჩვენი ქვეყნის სპორტსმენები ასპარეზობდნენ, როგორც თბილისიდან, ასევე ბათუმიდან, ახალქალაქიდან და ზესტაფონიდან. საქართველოს დროშა თამამად ააფრიალეს ჩვენმა სპორტსმენებმა და სხვადასხვა წონით კატეგორიაში განსაკუთრებულად გამოიჩინეს თავი. 5 მსოფლიო ჩემპიონის ტიტულით დაგვიბრუნდა საქართველოში და ჩვენ ამით ძალიან ბედნიერები ვართ. სწორედ ამიტომაც ჩვენი ჟურნალისტი თიკუნა დოლიძე დაუკავშირდა ჩემპიონებს და მოგვიმზადა ექსკლუზიური სიუჟეტი. მასში მონაწილეობენ გიორგი ლოლომაძე, კივიკო ზინდრიშვილი, საბა არაბული, ოლეგ ჭანტურია და ბარბარე ბუდაღაშვილი, რომელიც შეგვიძლია რომ ახლა ერთად ნახოთ ეს ყველა ახალგაზრდა და ვიამაყოთ მათი დიდი წარმატებები. მოდით ნახოთ სიუჟეტი. იტალიაში, კერძოდ მილანში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი კიკბოქსინგში, სადაც 60-მდე ქვეყანა იღებდა მონაწილეობას. ქართველმა კიკბოქსიორებმა შესანიშნავი ბრძოლის შემდეგ მსოფლიოს კიდევ ერთხელ მოასმენინეს ჩვენი. ქართული ჰიმნი და საზეიმო დააფრიალეს საქართველოს დროშა. გაიცანით 5 მსოფლიო ჩემპიონი კიკბოქსინგში სხვადასხვა წონით კატეგორიაში, რომლებიც ნათელ მაგალითს გვაძლევენ, რომ შეუძლებელი არაფერია. უცად გას შენს წინ ამდენი ქვეყნის წინაშე ამდენი დროშა და მარტო საქართველოს დროშა იწევა და საქართველოს ჰიმნი იკრება. მე მაგალითად უმეტეს შემთხვევაში ვტირი ვარ ხომ. ეს არის სიხარულის ცნებები, რომელიც 1001 მომენტში ხდება რა. რინგზე მხოლოდ მათი ოცნებების გამოძახილი ებრძვის ეჭვისა და შიშის წინააღმდეგ. კიკბოქსინგი არ არის მხოლოდ მოძრაობა, ეს არის თავისუფლება, ძალა და სიმამაცე. სიმამაცე, რომელიც გულისცემას მიჰყვება და მიჰყავხარ იქ, სადაც დღეს ჩვენი 5 მსოფლიო ჩემპიონი მივიდა. რინგზე როგორც კი გამოაცხადე ჩემი სახელი და გვაიდა რომ გავიგე რომ ქამრის მფლობელი გავხდი, აი ძალიან გამიხარდა, ხელები აოცრიე და აი ძალიან ტირი დავიწყე. მსოფლიო ჩემპიონის ტიტული რომ ავიღე, სიხარულის სიმბოლო წამომივიდა, ჩემი ოჯახის წევრებს დავურეკე, მამა დედა და ემიგრანტები მყავს. პირველი ჩემს დავურეკე პირველი. მე სიხარულის სიმბოლო წამომივიდა. შინაგანად სულ არაულობა იყო ემოციებში, არ ვიცოდი. თვითონ არ ვიცოდი რას ვგრძნობდი ისქოს და რაღაც ხრებიდან სიმძიმე მომშორდა და აი გამთავისუფლდი. ძალიან მიხარდა და ის ფაქტი რომ ჩემი ოჯახის წევრები ყველა ამაყობდა და ეს ერთ-ერთი დამსახურება ჩემი ტრენერის და ჩემი მეგობრების და ჩემი ოჯახის. წამი, როდესაც მსოფლიო ჩემპიონად დაასახელეს და წამი, რომელიც მთელი ცხოვრება მათი გზამკვლევი იქნება. კიკბოქსინგი რო არა, ეხა მე აქ არ ვიქნებოდი და კიკბოქსინგი ჩემი მეორე ოჯახია და ერთადერთი რამ რაც ბედნიერებას მანიჭებს. ეხლა განუყოფელი ნაწილია, რომლის გარეშე ცხოვრება უკვე ფაქტობრივად შეუძლებელია და წარმოუდგენელია ჩემთვის. კიკბოქსინგი არა მარტო სპორტია, არამედ ცხოვრების სტილია და მას სჭირდება დაუზოგავი შრომა. ჩემთვის კიკბოქსინგი არის ჩემი ცხოვრება რა, ჩემი ყოველდღიური ცხოვრება. არ მიშვებდნენ ხოლმე, არ დავყავდი, მაგრამ მაინც დავდიოდი. მაგრამ ნუ მე მაინც შეძელი და მოვიდი აქამდე ჩემით. საფრანგეთის ჩემპიონობა ჩემი მიზანიც იყო და უცნობაც იყო, იმიტომ რომ მე რო დავიწყე ვარჯიში, მე ვთქვი რომ გავაცილოთ გავხდები საფრანგეთის ჩემპიონი. თავიდან ოცნება შეუძლებელი იყო ჩემთვის, ანუ მისაღწევად შეუძლებელი ჩანდა, მაგრამ რაც უფრო წინ წავიწიე სპორტში, რაც უფრო განვითარდი, იმით უფრო რეალური გახდა და დღეს უკვე საფრანგეთის ჩემპიონი ვარ. ჩემი ერთადერთი мотиваცია იყო ვარჯიშის, რომ გამხდარიყავ მსოფლიო ჩემპიონი და ამდენხრიან მასშტაბზე შრომამ გამოიღო შედეგი. ამას ნანელა ვახცევდი გამარჯვებებით და გამარჯვებებით და ბოლოს საქართველოს დრო შავაფრიალე და გახდი მსოფლიო ჩემპიონი. უსაღველ ბედნიერი ვარ, რომ მე ხა მსოფლიო ჩემპიონი მქვია და აქამდე ამდენს მივახცე და მოვედი აქამდე ჩემი შრომით და ამდენი წვალებით. მოდესაც სტატამზე ვდგები, ეს სხვა შეგრძნება და გადავდივარ სულ სხვაგან. ერთადერთი რაც მესმის, ეს არის ჩემი ტრენერის სიტყვები. არავინ არ არსებობს ჩემი ძრწნელისა და მოწინააღმდეგის გარდა და ძრწნელის გარდა არაფერი არ მესმის. და ყველანაირი ემოცია ქრება.
შიში სტრესი ყველაფერი ხრება იმ სამსო. როცა მეავდივარ რინგზე აღარ არის მხიარული ბარბარე როგორც ვარ ხოლმე. აი საერთოდ მავიწყდება ყველაფერი არც არ ფერი არ მესმის რინგის კარით რა ხდება. ის სხვანაირი ადამიანი ხდები რინგზე. ჩემში შინაგანად ყველაფერი იშლება და მხოლოდ მაინტერესებს იქ რა ხდება და ჩემი მასწავლებლის ხმა. როდესაც დატანზე დგები, ეს ნერვიულობა, ეს ამდენი ფიქრი, ეს თითქოს და ფიქრი რომ წავაგებ, ყველაფერი ხრება და მარტო მე ჩემი მასწავლებელი და მოწინააღმდეგე არის. არის რამე შეუძლებელი, იმიტომ რომ მე როდესაც აქ მოვედი, არავის არ უნდა რომ მე ვლო და მე ვარჯიშა და გამხდარიყავი კიკბოქსიორი, მაგრამ მოვახცე აქამდე ჩემი შრომით. წარმატებას რომ მიაღწიო, მთავარია ჯერ ოდეს საკუთარი თავი, შეიძლება ერთხელ ვერ მიაღწიო, ორჯერ ვერ მიაღწიო, მაგრამ მესამეჯერ აუცილებლად გამოვა და ერთი ორჯერ ჩავარდნა არაფერს არ ნიშნავს. არასდროს არ იფიქრო რო ეს არის და ამის მეტი არაფრის გაკეთება არ შემიძლია. წარმატების მისაღწევად შეუძლებელი არაფერი, მხოლოდ და მხოლოდ ვარჯიში და საკუთარი თავის რწმენა. უნდა იცოდე რომ შენ გახდები ის, ვინც კიდე გახდე. თავარია გჯეროდეს შენი თავის და არასდროს არ დანებდე. თავარია გჯეროდეს შენი თავის და არასდროს არ დანებდე. ქართველმა მსოფლიო ჩემპიონებმა დაამტკიცეს, რომ შეუძლებელი ნამდვილად არაფერია. საქართველოს სული მსოფლიო ასპარესზე გამოავლინეს და აჩვენეს, რომ ძალა მათ ძარღვებში ღრმად სდევს. დროშასთან ერთად ისინი წარმოადგენენ არამხოლოდ საკუთარ თავს, არამედ ერის გულს, გამძლეობასა და ურყევ მონდომებას. გაიცანით და დაიმახსოვრეთ მსოფლიო ჩემპიონები, რადგან ისინი ამ ტიტულზე შეჩერებას ნამდვილად არაპირებენ.